პატრიარქი დღეს დილიდან წმინდა სამების სახელობის ტაძარში წირავს ქართული მართლმადებლური ეკლესია დღეს სამების დღეს აღნიშნავს ეს დღე ტრადიციულად სულთმოფენობის შემდეგ აღნიშნება მორწმუნეები მამას ზესა და სულის წმინდას კიდევ ერთხელ ადიდებენ სოფოხუჩიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში სამებიდან ის დილიდან ეკლესიაში მუშაობს სოფო თუ დაიწყო უკვე პატრიარქის ქადაგება დიახ სამების დღესასწაულთან დაკავშირებით დღეს დილიდან საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ვაკეში ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე სამების სახელობის ტაძარში სწირავს აქ დილიდან შეიკრიბა მრევლი და უკვე 1 საათზე მეტია საზეიმო წირვალოცვა აღევლინება დღევანდელ დღეს აქ მართლმადებელი ერისთვის საკმაოდ დიდი მნიშვნელობა როგორც მართლმოწმუნენი ამობენ აღდგომის წმინვალე დღესასწაულის შემდეგ დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული რადგან წმინდა სამება არის სწორედ ის რასაც მართლმადებელი რწმენა ემყარება და ამიტომ არის რომ საქართველოს მასშტაბით უამრავი ეკლესია ატარებს სამების სახელს. ყველას დღევანდელ დღეს მინდა ვთქვა რომ გუშინდელი დღე სულთმოფენობა რომელსაც აღნიშნავს მართლმადიდებლური სამყარო ეს არის დღე რომელსაც ეკლესია ამოვიდროს უწოდებს ეკლესიის დაარსების დღე. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული ყოველ წლიდა სამების, იმიტომ რომ სამება არის და დაფუძნებული мама ძესა და სული წმინდას და საოცარება ის არის რომ ყოველთვის თანხმდრაა სული წმინდის დღესასწაულის რომელიც ჩვენ გუშინ აღვნიშნეთ და დღეს არის წმინდა სამების დღესასწაული საზეიმო წირვალოცვის დასრულების შემდეგ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე აქ შეკრებილ მრევლს ხადაგებით მიმართავს. ეს იყო სოფო ხუციშვილი, რომელიც სამებიდან ღია ეთერში საუბრობს.